მოიცადო. სანამ ვიდეოს დავიწყებ, შეგახსენებ, რომ არ დაგავიწყდეს ახის გამოწერა, კომენტარი და ლაიქი. ხო და არ დაგავიწყდეს თუ გაქვს ინსტაგრამზე რომ დავაფოლოვო. გოგოს კვერცხები თუ ბიჭის კვერცხები? დღევანდელ ვიდეოში შევამოწმოთ გოგოსთვის და ბიჭისთვის განკუთვნილ ყველანაირ კვერცხს. ნუ თითქმის ყველანაირ. დაახლოებით 5 სახეობას, დაახლოებით არა, ზუსტად 5 სახეობას. ჯამში 10 კვერცხს. პირველს გავხსნი აი ამ ორს. ეს არის გოგოს განკუთვნილი, ეს არის ბიჭისთვის. ამას პიპი ახატია, ამას კიდე სინდერელა. ამას კიდე როგორ არის ქართულად სინდარება? ტუროს რო რეცხავს და პიეტაკს როწმენთავს. ვოროტიდე დინაცოები რო ყავს. ვაიმე, კონკია. ამას კონკი ახატია და ამას კიდე პიპიები, მატარებელი და პიპიები. დავიწყოთ გოგოთი. ვიცარია მე მგონი. ხმა არ არის. არ არის. ეგი თუ გჯერათ. ეგი წრე. ინსტრუქციაც არ მოყვება. რა თქმა უნდა პრინციპში აქ შეარჩო ალბათ ახლა. უცნაური რაღაცა. აი. და მოვიდა ეს. არ ვიცი რა არის. ხო, არ ვწერებს. არ ვიცი რა არის და გოგოს კვერცხში რატო ამოვიდა. გოგო რა თქინდა ეს? არ ვიცი. უი, სწორად მივხვდი, მოიცმოს. ხო, ოღონდ ამის არის უნდა ჩააწვე. ეტვი? მე თვითონ. ჩემის თვითონ. ასე უნდა ჩააწევ, სწორად მივხვდი. რატო მიხარი ამას რომ მივხვდი? კაია, გამოვიყენებ. ეს ვიყენებ უკვე. ამას ჩემს სათამაშოების კოლექციას შევმატებ. და რა ამ გადამაღლებინე რა. ისიც დამატე. კაი. გადავიდეთ ბიჭის კვერცხზე. კვერცხი. ეს არანაირ კვერცხს არ გავს, ისეთი მაგარია. ესეც სუბუქია. წითელი სკეიტი არის. შეუშლის ლოგოს ხმა. არის წითელი სკეიტი. სხვა შორის წინაზე რო ვიყიდე, იმ ვიდეოში რომ დავტესტე, გავხსენი ეს კვერცხი, მაშინაც სკეიტი ამოვიდა მწვანე თლურში აღარ მახსოვს. ერთი პორპალი, ეს კარგი წითელია. ცა, არტერიული სისხლისფერი. ამასაც შევმატებ ჩემი სათამაშოების კოლექციას. კაი იყო ეს საბზრიელო უფრო მომეწონა. გოგოსი ჯობდა. გოგოს კვერცხში უფრო კარგი რაღაც ამოვიდა, ვიდრე ბიჭის კვერცხში. მოდით, შემდეგი იყოს აი ეს ორი. გვერდი ერთმანეთის ერთდაგივე ბრენდი თურმე არ ყოფილა მე აღმოაჩინე, მაგრამ რადგან ეს არის ლური, ეს არის ვარდისფერი, ბანალურად ვიფიქრე რომ ეს ბიჭის იქნება და ეს გოგოსი. რატომ ხო გვაქვს ეგ სტერეოტიპი რომ ვარდისფერი მაით გოგოსია და ცისფერი ან ლურჯი უეჭველი ბიჭის. არა და ვაფშე არ არის ეგრე. მე რო გოგო ვარ, მაინც გოგოცი მინდა რომ დავიწყო. უი, როგორ გავს იმას რა ქვია? ინტერიერით გავს ძალიან Kinder Joy-ს. იგი კოუსი არის. უი, რა კარგი სუნი აქვს. კოსინჯო. ისეც ძალიან მაყრია სახეზე და ხამ კაკას რო შევჭამ. შე თუ აიჩი ბოდი რაღაც მოაწვალე თორდი. პიშიკი. ვარსკვლავი ვიყრია შიგნით. არასწორად წამეტაჰავა. აუ რა კარგი სუნი აქვს. უი მე რა კარგია. არა უშავს დამაყაროს კიდე. აუ რა კარგია. გინდა იცის ვარსკვლავები რო ყრია შეგინთ როგორ ხრაშუნობს. გავსჯოთ კვერცხის მეორე ნახევარი. გოგოს კვერცხის მეორე ნახევარი. საწყობია, მე ხო ძალიან მიყვარს საწყობები, რებუსები, თავსტეხები. ძალიან მიყვარს. თვალი მეწვება რატო? აი ძალიან. ბიჭო რა არის? ეგი ჩიტია. ყვითელი ჩიტი. ვაიმე
ბუდეა? ეს თავიდან აქ უნდა ჩამესვა, ალბათ. არ ვიცი თუ სწორად ავაწ. კარგი ნახავ ინსტრუქციას. ბუდეში უნდა ჩამესვა წესით. მე სად გავუკეთე ეს ბურბლები რა ისავარ. კარგი გამოვაძრობ ახლა. ჩიტურდი რაღაც უღალიბუნდი. ეხა მივხვდი. რა ის ყოფილა მარტივი. არ ვიცი, ესეა. ხოლმე გაჩერე გადავ. ცერად როა. ავაწე, უბრალოდ ხარისხია ცუდი. ეს თურმე ასე ყოფილა სწორი, ოღონდ მე ვერ მივხვდი. ლევანი მიხვდა და გააკეთა მაგან. ასე რომ დადის მე ეს ქათამი აქეთ-იქით თვითონ შვება ესე რა ქათამი კი არა. ჩიტი ბუდეში, ქათამს რა უნდა ბუდეში. ჩიტი ბუდეში. არ მომეწონა, თან მე ვერ ავაწყე უფრო მაგით არ მომეწონა. დებილობა ეს რა გოგოს ათამაშო. გადავიდეთ ბიჭის კვერცხზე. მე დავიჭი. სარი ბიჭის კვერცხი. გავხილოთ შუას. უნდა გააშუალო. ეს უფრო მარტივად გაიხსნა. ვიდრე გოგოს. მოდი ამ შემთხვევაში ჯერ სათამაშოს ვნახავ. ეს რა არის? ვაიმე, ლაბორატორიის კი არა, დალმატინელის ლეკვიალი. რა საყვარელი ოღონდ. სავარაუდოდ კალამს უნდა გავუკეთო, ან ფანქარს. მეტი არაფერი აღარ დავს, ერთი ეს ადამიანის თავის ფორმის კოზია, რომელთაც სავარაუდოდ ეს უნდა შეიჭამოს. მეორე ნახევარში რაც არის. აქაც ალბათ იგივე რაღაც იქნება შეკთავსი, რაც გოგოს ვარიანტში იყო. ვაიმე ხო. აღარ უბრალოდ ორცხობილ არის სხვანაირი ფორმის. მე რა მაგარი შოკოლადი არ არის. ეს ძვირი და მგონი თუ ესეცია, ეს უფრო. ეს რა არის? თან რო ვჭამ, უბრალოდ გემო ვერ გავიგე და მაინტერესებს. გემო არ აქვს ცუდი. ძალიან ისე რომ ბოლოს შეკრული. თან სახლი ცხელა და მაინც არ დადნა. გოგოს იჯობდა რა თქმა უნდა. ვერ გავიგე. ბავშვს იმისალა არ ეყოფა რომ ეს ამოიღოს და შეჭამოს. თუ ამოთხრის შეჭამოს. გოგოს და ბიჭის toy box-ის კვერცხები. არც ამას არ აწერია არც ერთ გოგო და არც ერთ ბიჭი, მაგრამ იმავე ბანალური პრინციპით განსაზღვრე, რომ ლურჯი იქნებოდა ბიჭის და ვარდისფერი გოგოსი. მაგრამ ეს რაღაცნაირი კვერცხებია, მთლად კვერცხები კი არა, ჯოხები აქვს. სხვა შორის ძვირი და სხვა შორის ხუთლა რამე ღირდა. ხუთლა არის რა უნდა იყოს ამაში. დავიწყოთ გახსნა გაპტნა. კაკარი. ის არის ჩუპა-ჩუპსია. ერთი ტატუა, რომელსაც სახატია. ეს ბიჭი ახატია მთლიანად ოღონდ. ვაიმე, ამ გოგოს სახელი ყოფილა მეგი. კეთასი. ნახო ჯადივში ბიჭ. რაღაც ყვითელია. ყვითელი ფერი მომწონს. ვაიმე, მგონი ვიცი რაც არის? თუ არა. რა მაგარია. ის არის რა ქვია. ასეთი ბეჭედია. გულის ფორმის ბეჭედია, რომელიც ასე უნდა ჩამაგრდეს ერთმანეთში, ეს არის თავსახური. ეს უნდა ჩამაგრდეს ამათში. თუ დართული არის. არა, მიდი მაგა. გავაკეთე. ეს უნდა ეხუროს და ეს კიდე აქ დაუდგეს. ბეჭედია, ესეთი საყვარელი. დაკეტო გააღებ. და საყვარლობა. ამასაც აუცილებლად საპატიო ადგილს მივანიჭებ ჩემი სათამაშოების კოლექციაში. ეს შეგიძლიათ ძაბრად გამოიყენოთ. მართლა ძაბრს გავს. თანახით რა მაგარია. ხუთადაც შეიძლება. ეს შიგნით რამე რო ჩაასხადა ეწუთი. მერე ნახოთ ბიჭის toy box. გოგო, ეს იყო გოგის. ნახოთ გოგოს. ბრდღვნა, ფხნა. აქაც კაკა არ მინდა. ტატუ არის. ეს რა არის? ეს
რა არის? არის ლურჯია. Toy box-ის ბიჭუნას სამაჯურია. ჯური, რომელიც რა თქმა უნდა მე არ ჩამეტევა, იმიტომ რომ იქნებ არ მეტევა. აუ ძალიან საყვარელია და რო ვერ ვიკეთებ გული დამწყდა, არ მეტევა. კაია, მომეწონა. ამ შემთხვევაში გოგოს ეს გოგოსი იყო, ხო? ამ შემთხვევაში გოგოს კვერცხი ჯობია ბიჭისას. მოიცოდა ეს ბიჭის იყო? არა, ბიჭის კვერცხი ჯობდა გოგოსას. Ну, ალბათ იმიტომ რომ toy box მაინც ქესი არ აქვს რა, უნისექსია და არ აქვს მნიშვნელობა რა ფერს იყიდი, ორივეს ქესია გათვლილი. ყველაზე მეტად ამათ გახსნას ველოდებოდი. მოდი დავიწყოთ ქექეთი. წინა ვიდეოში, კიდე პირველ ვიდეოში სადაც კვერცხები განუყუთე კომენტარებში ბევრმა დამიწერა რომ ქექე რატო არ არის ქექეაკლია ხო და მე ქექე და ვიპოვე ქექე და ეხლა განუყუთავ ორივეს არის ბიჭი და არის გოგო. რომლის დავიწყო? რომელი ჯობია? იყოს გოგო. ახო ჩაბა ერთი ქექე. ვაიმე როგორი კუკლარი ჩაყვარელი. თოჯინა. ფერიასავი თოჯინა ხელები არა აქვს? კი, აქვს. ოღონდ შიგნით. ბეწვის შიგნით არ ვარ შესწირდეს. ძალიან საყვარელია. მაგრამ თოჯინა ბევრი აუმევიდა, ყובה აღარ მიხარია მაგითო დიდად. თან ამავე სახის გოგო აუმევიდა, ოღონდ სხვა აუთვიტით. ნუ ეს კაკები ვიცი, ნორმალური გემრიელია. სწორია, გმადლობ, არასწორია, მადლობ. იმერეთის მეფე სოლომონ მეორეც ვიცით წინაზე ესეც ამომივიდა. მაინტერესებს ბიჭში რა ხდება. გადავიდეთ ბიჭის კვერცხზე. გავქეკოთ. ვაუ! რა პიპია. ნორსამი. სხვა შორის საკმაოდ ხარისხიანია. რკინასავით არის გარედან, ხო, ანუ ისეთია რა, მარტივად ვერ დაამტროს ბავშვი. ყველა ბორბალი მოძრაობს. ძალიან მაგარია. ნუ, დანარჩენი აქაც იგივეა. კაკები, აქ გვაქვს ერთიანი საქართველოს მეფე ბაგრატ მესამე და გვაქვს ქართული ენის რუბრიკიდან სწორია ჩაჰბარდა და არასწორია ჩაბარდა. რა უცნაურია ჟღერს სხვა შორის. ლექსი, ჰა? იდეაში არავინ არ იყენებს ეგრე რა, იმის არ იყოს რამდენი ხანი არ მინახავ ხარ სვინ ამბობს ძირითადად არავინ არ ამბობს ძალიან იშვიათად და რაღაცნაირად საზოგადოების თვალში ეგ ყურს ჭრის რა. თუმცა მე მაინც ვემხრობი რომ მაქსიმალურად სწორად ვილაპარაკოთ ვისაც რამდენი ცოდნა გვაქვს იმის მიხედვით. და გადავიდეთ პუსკვერცხზე. ეს პუსკვერცხი არის ბიჭის და ისეთი მძიმეა. მეგობარმა მასწავლა რომ ამ კვერცხებს სანამ არჩევო, უნდა არჩიო მძიმეო რა და ავწონოთ. მინდა? ხო, იდეაში მაგარი გითხრა რომ უნდა აწონო, მაგრამ მაღაზიაში ვერ ავწონდი და მე ესე გრამაჟობა შემიძლია ესეც გავიგო რა. და ყველაზე მძიმე ეს იყო და ეს ავიღე. ბუსკვერცხები ორივე მძიმეა, გოგოსის და ბიჭის. აქ ალბათ კუკლია იქნება კიდე, ან ბრელოკი. მაგრამ აქ რა უნდა იყოს ესეთი მძიმე ვეხვდები დილა ბიჭი ბავშვი. ჯერ ავწონოთ გოგოსი, იმიტომ რომ შედარებით ბიჭისგან სულუქია. რამდენია? 66 გრამი და ბიჭის არის 112 გრამი. ძალიან მოინტერესებს რა არის. ბიჭის მერე გავხსნი, ჯერ გოგოს გავხსნი. რა აშკარად უეჭველი ბრელოკი, ასე მგონია. და მგონი რომ გამიხარდება ბრელოკი. ამ ქართულ თემაში ყველგან რო ერთ და იგივე კაკადებს არ მომწონს. შოკოლადიც ჩათეთ. არა, კარგი კაკებია ძალიან. უიცოდ. ძალიან გამიხარდა რომ ბრელოკი იყო, მაგრამ თან ჩანთა, მაგრამ მე მივხვდი რომ ის ქონდა ბრენდირებუდეს ლუი ვიტონია თუ რა არის ბენდებში არ ვერ ვკები ხო და მე ზღება ბრენდირებული რაღაცები ტანსაცმელი ატანა არ ვაქვს ხო და მე გონა რომ Hello Kitty საგრამი ისეთი ბრელოკი იქნებოდა ესაც ჩამევიგიდო რა იდეაში ძალიან კარგია უბრალოდ მე არ მიყვარს ის პრინტირება და რაღაცები თორე
საკმაოდ კარგია. ვიცი აქ მეფის სურათი არ არის. რაც შეეხება გრამატიკას, გვაქვს სწორია მომიქარგავს და არასწორია მომიქარგია. მომიქარგავს, მოგვიქარგავს, დაგვიქარგავს, გაგვიქარგავს. კაკების ისეთ ხალხს კაკები უკვე რამდენიმე აქვს. და გადავიდეთ ბიჭისაზე, აუზო მოინტერესებს რა. ამის გახსნაში კიდე იყენებ კუნთებს. ვაიმე. არი. როდიდი რაღაც საყვარლობა ჩანსად. მამის თავი იყო ამ ესეთი მძიმე. იწუთი თავის სადგა მიცავს. ვინმე ისეთია ცნობილი? ვინ არის? Kakao Friends. აწერია ამ დაფას. ვაუ, ასე დავდგავთ. ვინმე ცნობილი გარა ძაღლია. ძაღლია ბიჭო. ძალიან საყვარელია. აი რაღაცა რა, აი რაღაც დასადგამად თაროზე, პიანინოს თავზე, ნუ არ ვიცი, სახში იმას კიდევ თუ დგას პიანინო. ძალიან კარგი სუვენირია. კაკა იგივე და გრამატიკის რუბრიკიდან სწორია უკაცრავად D და არასწორია უკაცრავად T. ეს მართლა რა მძიმე, ეს რო ვიღას ესროლო თავში, გაუწყდება თლათ. ეს გამდენი კვერცხი ვიყიდე და ესენი აუმევიდა. თუთა, ბევრი პიტ. საკვარის რაოდენობა. ნუ სხვა მეტის შეიძლებოდა. მომეწონა ეს, რომელიც ამოვიდა ბიჭის კვერცხში, ნუ იდეაში ბიჭის კვერცხში. ეს მომეწონა თოიბუქში ამომივიდა, მაგრამ არ მეტევა, ამიტომ არ აქვს მნიშვნელობა მომეწონა თუ არა. ეს გოგოს მომეწონა, ესეც მომეწონა, ყველაფერი მომეწონა. ხო, ყველაფერი მომეწონა. სარჯამში ბიჭის კვერცხი ჯობა თუ გოგოსი. მე რაც მომეწონა, ეს ამოვიდა ბიჭისაში, ეს გოგოსაში, ეს გოგოსაში, გოგო, ბიჭი თანაბრად. ყველა კვერცხი მომეწონა, ამიტომ ჩემი აზრით თანაბრად ვერ გამოვარჩევ რომელი ჯობდა. თუ შენც მოგეწონა დღევანდელი ვიდეო, მაშინ აუცილებლად დამიწერე კომენტარი, არხი გამოიწერე და კიდე დამილაიქე ვიდეო. ხო და არ დავიწყდეს თუ გაქვს ინსტაგრამს რომ დავაფოლოვო. აქ იქნება ან ნახწერაში ჩავაგდებ ლინკს, არ ვიცი. ნახვამდის. Ciao!